დღეს კი რაღაც საინტერესო მიმოხილვებს დავიწყებთ, განსაკუთრებით ალბათ უფრო ძილის მოტივებზე. არის ესეთი ონლაინ მეტრის რევიუ, და სწორედ მათ ახალკვლევაშია ნახსენები. Da ikuleven tu rai ramden saats utmoben qolaze zarmatebuli antreprenerebi politikosebi mtserlebi msakhiobebi tu atletebi zils me mgoni zezeurat shedarebit gagakhalisebt es ambebi vints qovoldilit dilas sakmianat iqebt tkuens planshetebit telefonebit tu televizorebtan kidev ertkhol barakian ჯამთელობით სავსე დღეს გისურვებთ ბარაკა ჩვენს ოჯახებს. აი მაგალითად წარმატებული ანტერპრენერების ნაწილი, მეწარმეების ნაწილი მაინც ძილს დიდ უპირატესობას ანიჭებენ, რადგანაც აი ჯეფ ბეზოსი რო დავიმოწმოთ, მათი შემოქმედება და მუშაობის ხარისხი და ხასიათიც სწორედ ჯანსაღი ძილის რეჟიმიდან გამომდინარეობს. ქვემოთ ჩამოთვლილ თითოეულ ადამიანზე არის თავისი მორგებული ცხადია ინდივიდუალური დასვენების და ძილის რეჟიმი, ხო? აი მაგალითად როგორც მარკ ცაკერბერგია, რომელიც დიდ დროს სამსახურს უთმობს, მაგრამ ოჯახსაც არ ანაკლებს და იმავდროულად თქვენ წარმოიდგინეთ ზინოს კიდეს. ხო და თუმცა არიან ახლა ისეთი წარმატებული ბიზნეს ლიდერები, რომლებიც დიდ დროს არ და ვერ უთმობენ ძილს და კვლევის შედეგად ing.com-მა გაგვიზიარა და იდეაში უნდა ვენდოთ ამ მონაცემებს, რადგან მარკ ზაკერბერგი, რომელიც ახლა თქვენს წინაშეა, დღის განმავლობაში როგორც გითხარით, ოჯახისთვის იცვლის, მაგრამ გვიან ღამის 3 საათამდე მუშაობს და ძილს დაახლოებით 4-5 საათი ანდომებს, 5 საათი ასე ვთქვათ გაასაშუალოა ing.com-მა. ელონ მასკი, რომელიც ასევე დიდი შრომის მოყვარეობით გამოირჩევა, კვირაში 120 საათს მუშაობს და ძილს საშუალოდ 6 საათს უთმობს. ჯეფ ბეზოსი უპირატესობას ანიჭებს ძილს და მისი აზრით ძილის სწორი განრიგი განაპირობებს, როგორც გითხარით, მის ხასიათსაც, მუშაობის ხარისხს და შემოქმედებასაც. 7-8 საათი არის საშუალო ძილის რეჟიმი, რომელიც მსოფლიოს და პლანეტის უმდიდრესი ადამიანი შეუძლია რომ დაუთმოს საკუთარ თავს. დონალდ ტრამპი, რომელიც დღეს უკვე ამერიკის პრეზიდენტია, მსოფლიოს მესამე ალბათ, რა ვიცი, უდიდესი ძალაუფლების მქონე ადამიანია, მხოლოდ მხოლოდ 3 საათი ძინავსო, ესე უწყებიან, ადრესე ესე იყო პრეზიდენტობამდეც და ეხლა ვერაფერს ვერ გეტყვით. აღსანიშნავია, რომ აი მაგალითად ისეთი წარმატებული ათლეტები, როგორიც არის თომ ბრეიდი და სტივ კარი, თავიანთ განრიგში 9 საათიან ძილს თავისუფლად სხვა თითავსებენ. იდეაში კარის და სხვა ვარსკვლავების დღის განრიგის გადამოწმება ჩვენთვის უფრო შედარებით იოლად შეიძლება, ჩვენს ჩემპიონ და გამორჩეულ ზაზაფაჩულიასთან, რაც საოცრად გავაკეთებთ. ბილ გეიტსი ძილის წინ, აი ეს კარგი ამაა, კითხულობს ხოლმე, რომ ძილი გაიუმჯობესოს და ძილს კი დაახლოებით 7 საათს ანდომებს და სწორი არჩევანია. დიდ ძალისხმევაა საჭირო, რომ სკროლვას ტელეფონში თავი დაანებოდნათ, წიგნს მიმართო ძილის წინ. ასე რომ ეს ნამდვილად გადასაღები არის Microsoft-ის ლეგენდარული დამფუძნებლისგან. უორენ ბაფეტი კითხვის ასევე უდესი მოყვარულია. კითხვის შემდეგ მას თურმე ყველაზე მეტად ძილი უყვარს, რატომაც არა. ძილს ბაფეტი 8 საათს უთმობს, ან ზოგჯერ უფრო მეტსაც. პრობლემა ტელეფონთან დაკავშირებით და სკროლვაზე ბაფეტს ნამდვილად არ აქვს. ცნობილია მისი სიყვარული და ერთგულება გასაშლელი მოტოროლას მიმართ, აი ამით კომუნიცირებს გარე სამყაროსთან. ესეთი ბიზნეს ლიდერები არიან და შესაძლოა წავიდა კარგა გემრიელად ამ 30 ივლისს. ცოტა მისხეს მოსხეს ერთმანეთ სიტყვიერად, აი ამ ჩამონათვალის ზოგიერთმა წარმომადგენლებმა, რამდენიმე ისტორიას მაქვს თქვენთვის, მილიარდერი ბილ გეიცი ამბობს, რომ სოციალური მედიის საშუალებით დეზინფორმაცია უფრო სწრაფად ვრცელდება, ვიდრე სიმართლე. მისივე თქმით, ნამდვილი ფაქტები სოციალურ მედიაში ძალიან ნელა ვრცელდება ნეგატიურ ინფორმაციასთან შედარებით, რაც სოციალური მედიის პლატფორმების ბალანსის დაცვას ასრულებს. როდესაც ადამიანებს აძლევ კომუნიკაციის შესაძლებლობას, უნდა გაუკლავდე იმ ფაქტს, რომ ცალკეული არასწორი ინფორმაცია, რომელიც მიმზიდველია, შესაძლოა იმაზე სწრაფად გავრცელდეს, ვიდრე სიმართლე. და ეს ჩვენ ყველა ერთად ნახეთ ვაქცინის შემთხვევაში. CNBC-სთან ინტერვიუში აღნიშნა ეს ბილ გეიტსმა. და ასევე მან კომენტარი გააკეთა Tesla-ს და SpaceX-ის დამფუძნებლის მასკის, ილონ მასკის განცხადებაზე კორონავირუსის შესახებ. ელონის პოზიციონირება არის ის, რომ შეინარჩუნოს ძალიან მაღალი დონის შემაშფოთებელი კომენტარების კეთება. ის არ არის ვაქცინის შექმნაში ჩართული, ის აწარმოებს ელექტრომობილებს და მისი რაკეტებიც კარგად მუშაობს. ვიმედოვნებ, რომ ის არ შეიჭრება იმ საკითხებში, რაშიც ჩართული არ არის. აი ესე აღნიშნავს და მიმართავს ბილ გეიტსი ელონ მასკს, მაინც შეგახსენებთ,
ვიმეთ, რომ ელონ მასკმა განაცხადა, რომ პანდემია არც ისეთი მწვავეა შეერთებულ შტატებში, როგორც ამას ამბობენო. აი ესეთი განცხადება გააკეთა ამასობაში უმსხვილესი უმსხვილესი სოციალის ფეისბუქის ფეისბუქი ეფლატ ევროკავშირის ანტიმონოპოლიურ სამსახურს უჩივის. ისეთი ინფორმაციის მოთხოვნაში, რაც არ წარმოადგენდა აუცილებლობას და მათ შორის პერსონალური მონაცემების შესახებ ინფორმაციის მოთხოვნის გამო ევროპულ უწყებაში უწყებას გამოძიების ფარგლებში დასჭირდათ ამ ინფორმაციის გამოთხოვა და არაო ცაკერბერგმა და მისმა გუნდმა ამერიკული სოციალური ქსელის წარმომადგენლები ღიად აღნიშნავენ ამას თავის პოსტში და აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის ანტიმონოპოლიური სამსახური ფეისბუქის წინააღმდეგ გამოძიებას ატარებს აპლიკაციებში პირადი მონაცემების გამოყენებასთან დაკავშირებით და იმაზე, თუ როგორ ოპერირებს კომპანია თქვა ონლაინ ბაზარზე. აღნიშნული გამოძიების ფარგლებში ფეისბუქმა 315,000 დოკუმენტი მიაწოდა ევროპულ უწყებას, რაც ჯამში დაახლოებით 1,700,000 გვერდს წარმოადგენს სამხანაგებო. 1,700,000 გვერდი და ერთი ამონარიდია ესეთი, რომ ევროკომისიის საკმაოდ ვრცელი მოთხოვნიდან გამომდინარე, ჩვენ იძულებული ვიყავით მომხმარებლებს პირადი ინფორმაცია გადაგვეცა, რომელსაც გამოძიებასთან არანაირი კავშირი აქვს. ამბობს ფეისბუქის წარმომადგენელი ტიმ ლემი და მისი თქმით, კომპანიაში ფიქრობენ, რომ მსგავსი მოთხოვნები ევროკავშირის ანტიმონოპოლიური სამსახურისგან ევროპულმა სასამართლომ უნდა განიხილოს. კი ბატონო, დაველოდოთ ამ ამბავს ეს როგორც იქნება. ამასობაში Google-მა მიიღო გადაწყვეტილება და თანამშრომლებს ოფისებში სამუშაოდ 2021 წლის ზაფხულამდე დაემშვიდობა, არ დააბრუნებს. Forbes-ი ადასტურებს ამ ინფორმაციას, ანუ ყველაფერი იქნება დისტანციურზე მუშაობა და კომპანიის აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა სანდარ პიჩაიმ Google-ის ხელმძღვანელ პირებთან დისკუსიის შედეგად ეს გადაწყვეტილება მიიღო და ბეჭედი დასმულია. Google-ს ამ დრომდე დაგეგმილი ჰქონდა, რომ გასული თვიდან მსოფლიოს მასშტაბით ცალკეული თანამშრომლები დაებრუნებინა ოფისებში, ხოლო სრულად დისტანციური რეჟიმიდან საოფისე რეჟიმზე გადასვლა 2020 წლის ბოლოსთვის გეგმავდნენ. Wall Street Journal-ში რაც ამოვიკითხე იყო, რომ Google-ის ბოლო გადაწყვეტილება 200,000 თანამშრომელს შეეხება. აი კორონავირუსის პანდემიის გამო კი ამერიკულმა ტექნოლოგიურმა გიგანტებმა მთლიანად რო გადახედოთ და თუ საჭირო გახდა სამსახურშიც გაიმეოროთ, ნუ შეძლების დაგვარად, ძალიან ბევრმა გადაიყვანა მარტიდან მოყოლებული დისტანციურ რეჟიმზე. ცნობილია ამაზონის თანამშრომლებს თავდაპირველად უთხრეს, რომ სახლიდან მუშაობა 2 ოქტომბრამდე შეგიძლიათო, მერე ეს თარიღი მომავალი წლის 2 იანვრამდე გადაწიეს. Microsoft-ის თანამშრომლები ერთ-ერთი პირველი იქნებიან მაგალითად, რომლებიც ოქტომბერშივე შესაძლოა დაუბრუნდნენ ოფისებს, მაგრამ არ გამორიცხოთ, რომ კომპანიამ გადაავადოს ეს თარიღიც, ვინაიდან 30 შტატში, ამერიკის შეერთებული შტატებისა, ინფიცირების ესკალირებული, ანუ მზარდი მაჩვენებლებია კორონავირუსისა, ასე რომ აქ ჯერჯერობით პრობლემები რჩება. Business Insider-ი არ ჩამორჩება Wall Street Journal-ს და წერს, რომ მსოფლიოს ცნობილი კომპანიების ნაწილი არ გეგმავსო თანამშრომლების ოფისში დაბრუნებას, ვინაიდან კორონავირუსის ინფიცირების ახალი შემთხვევების რაოდენობა ზრდას განაგზობს. გამოცემის მიხედვით, ახლახან Google-მა დისტანციურად მუშაობის პოლიტიკა ძალაში წლის ბოლომდე დატოვა, მაგრამ აქ ცოტა შეეშალათ, რადგან ეს ყველაფერი უკვე ზაფხულზე გადავიდა. სან-ფრანცისკოში მდებარე ოფისში მუშაობა 2021 წლის ივნისამდე შეიძლება. მოკლედ Twitter-ზე და Square-ზეც გეტყვით, რომ დისტანციურად მუშაობის ვადა ვთქვათ უსასრულოდ გადაუვადდათ, ანუ Twitter-ის და Square-ის თანამშრომლები ფაქტიურად დისტანციურად მუშაობენ უკვე უკუნეთი უკუნესამდე. Business Insider-ი აქვეყნებს იმ 14 კომპანიის ჩამონათვალს, რომლებმაც უკვე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მათმა თანამშრომლებმა დისტანციურად, აი დიდი ხნით იმუშაონ. აგერ არის ეს სრული სია. ეს ბიზნესმენია გამოიტა, ეს არის Google-ი, Twitter-ი, Square-ი, Facebook-ი, Salesforce-ი, Amazon-ი, Microsoft-ი, Spotify-ი, Hitachi, Coinbase-ი, Mastercard-ი, Nielsen-ი, Zillow-ი, Nationwide Insurance-ი. ეს არასრული სია, მაგრამ დადასტურებული კომპანიებისა, რომლებიც დისტანციურად იმუშაობენ. კაი, მე რამდენიმე ამბავი მაქვს კიდე ATG-დან, მოკითხები მინდა გადავცე ნინო დარასელს და მის გუნს, რომელიც რამდენიმე დღეა ეს ამბები შემონახული მაქვს ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის. Disney-ის ანიმაციების მოყვარულებს გაგახარებ და გეტყვით, რომ დღეიდან 11 მიზეზი გექნებათ ეს კინოსტუდია და მისი ანიმაციები შეიყვაროთ. საქმე ის არის, რომ Disney-ის ერთ-ერთმა ოფიციალურმა გვერდმა Instagram-ზე ქართული მხატვრის ილუსტრაციები გამოაქვეყნა.
29 წლის ჯორჯ კროფტი, იგივე გიორგი პაიკიძე, პროფესიით ვოკალისტია, თუმცა ასევე შეიძლება ითქვას, რომ სუპერ პროფესიონალი მხატვარიც არის, ჩემო ბატონო, რომელიც დღეს კარგად ვერ იხსენებს ბავშვობაში, რომელი უფრო ადრე დაიწყო თქო, ხატვა თუ ვოკალი, სიმღერა. თუმცა ზუსტად იცის, რომ დისნეის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პერსონაჟი, არიელი, მისი უსავალესი გმირია, რომელსაც ყველაზე ხშირად და ლამაზად ხატავს. მის შთამბეჭდავ ნამუშევრებს ინსტაგრამზე ათასობით ადამიანი ძალიან დიდი ხანია უკვე ეხმაურება. თუმცა აი განსაკუთრებით გაახარა დისნეის მხრიდან გამოჩენილმა ყურადღებამ, როცა კომპანიის ერთ-ერთმა ოფიციალურმა გვერდმა მისი ილუსტრაციები დაპოსტა ქართველი მხატვრის ნამუშევრების გამოქვეყნებისთანავე. ძალიან დიდი გამოხმაურება მოხდა, ათასობით მოწონება ჰქონდა ამ პოსტს და კომენტარებით ხადია და მადლობა ეთში საიამამბის სხვა ამბების მსგავსად ტრადიციულად საინტერესო განმოცემისთვის და გიორგი პაიკიძეს წარმატებებს ვუსურვებთ საქმიან შემოქმედებით საქმიანობაში ყველაფერში. წარმატებები გიორგი. 31 ივლისამდე გაგრძელდება კონკურსი და შესაბამისად ხმის მიცემაც, სადაც შანსი აქვს გამარჯვებისა საქართველოს და ქართულ არქიტექტორს გიორგი ხმალაძეს, რომელიც საერთაშორისო კონკურსზე წარდგენილია და უკვე ფინალშია. არჩეულებრივი ქართული ყავის კომპანია მეამას სათავო ოფისის შენობის სახით, რომლის არქიტექტურაც და დიზაინი სწორედ გიორგი ხმალაძეს ეკუთვნის. რაც შეეხება თავად კონკურსს, ეს არის Architizer A+ Awards, მსოფლიო არქიტექტურის კუთხით ყველაზე მასშტაბური კონკურსია. მე ყოველ შემთხვევაში ამაზე მასშტაბური და ავტორიტეტული არ გამიგია და თუ მომწერ ზათავარ, რომ ამ სხვა თემებზე ვისაუბრო. მოკლედ ეს კონკურსი ისახავს მისდა მსოფლიოში წლის საუკეთესო მნიშვნელოვანი საინტერესო გამორჩეული არქიტექტურული პროექტების პოპულარიზაციას მოახდინოს. მასზე წარდგენილ ნამუშევრებს ეცნობა ძალიან დიდი აუდიტორია, შეიძლება გლობალურ აუდიტორიაზეა საუბარი, რომელიც თითქმის 900 მილიარდს აღწევს მნახველების რაოდენობა. კონკურსის მიმდინარეობისას ჟიური სხვადასხვა კატეგორიაში ასახელებს 5 ფინალის, რომელთა მხარდაჭერა ნებისმიერ მსურველს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან შეუძლია, მათ შორის ცხადია ქართველებს საქართველოდან თუ მის ფარგლებს გარეთ და როგორც მოგახსენეთ, გამარჯვებულის გამოვლენა ონლაინ კენჭისყრით ხდება და გამარჯვების გამარჯვებს ის, ვინც ყველაზე მეტ ხმას მოაგროვებს. იდეაში მეამას არაჩვეულებრივი შენობა და გიორგი ხმალაძის ნამუშევარზე ბარემ გეტყვით, რომ ერთბაშად 3 ნომინაციაშია წარდგენილი, სადაც შეგიძლიათ შეესიოთ და შევესიოთ უფრო სწორად და მივცეთ ხმა. ეს არის 25000 კვადრატულ მეტრზე ნაკლები სამუშაო სივრცე, ვთქვათ 4-სართულიანი სამუშაო სივრცე და მესამე, ანუ ხმის მისაცემი ნომინაცია, ეს არის არქიტექტურა და ბეტონი. აი ეს ცალკე გამოყოფილი ნომინაცია და შეგახსენებთ, რომ აი მსოფლიო დონის კონკურსის ხმის მიცემა Architizer A+ Awards-ზე გრძელდება 31 ივლისამდე, ასე რომ მინიმუმ დღევანდელი დღე კიდევ გვაქვს და კიდევ ერთ გიორგის და კიდევ ერთ მაგარ გიორგის წარმატებები ვუსურვოთ გიორგი ხმალაძეს, მის წარმატება საქართველოს წარმატებას და აღიარებას იქნება, ასევე ჩვენი საუკეთესო მოკითხვები მეამას გუნდს. და ბოლო ორ დღეში რა ქონდა კიდე? ხო, IBRD-ი მაგარი აქტიურა ბოლო ორი დღის განმავლობაში საქართველოსთან დაკავშირებით. ორი დამატებითი სესხი განიხილა და დაამტკიცა, გაფორმდა შეთანხმება, რომელიც საქართველოს ენერგეტიკული ქსელის გაძლიერებას და გაუმჯობესებას ეხება. 90 მილიონ ევროზეა საუბარი და ამ რესურსის გამოყოფაზე და როგორც BMG-ის ფინანსთა სამინისტროდან აცნობეს მთლად დოკუმენტს საქართველოს ფინანსთა მინისტრმა მანო მაჭავარიანმა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის რეგიონალურმა დირექტორმა კატარინა ბიორლინ ჰანსენმა მოაწერეს ხელი პროექტ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა განახორციელებს და მისი დასრულება 2026 წლის ფულშია დაგეგმილი და პროექტის მიხედვით დადგენილია ლაჯანური წყალტუბოს 500 კილოვატიანი 59 კილომეტრიანი ერთ ჯაჭვა ელექტროგადაცემი ხაზის მშენებლობა, საუბარი ასევე ნამახვანი წყალტუბოს და ნამახვანი ტვიში ლაჯანურის ერთ ჯაჭვა 220 კილოვატი 58 კილოვატ ელექტროგადაცემი ხაზებზე ამ
მშენებლობაზე, ასევე ლაჯანურის ახალი ჰიდროელექტროსადგურის თემა, რომელიც 5 კილომეტრიანი ჯაჭვა ელექტროგადაცემის ხაზი მშენებლობას ითვალისწინებს, ნენსკრა მესტიის 2 ჯაჭვა ელექტროგადაცემის ხაზი, ესეც კაი გაყოლა, 57 კილომეტრიანია და იქვე არის ნენსკრას ქვესადგურის მშენებლობა და წყალტუბოს ქვესადგურის გაფართოება. კავკასიონის 500 კილოვატიანისთვის 1 ჯაჭვა ნენსკრას ქვესადგურთან დამაკავშირებელი ჰიდროელექტროსადგური, ან 220 კილოვატიანის დაკავშირების მშენებლობა. მოკლედ, საკმაოდ მასშტაბური სამუშაოებია ენერგეტიკისთვის და იმედია ყველაფერი ეს განხორციელდება. კიდევ ერთი თემა, რაც ეხება EBRD-სგან, არის ბაკურიანი. EBRD-ს მიერ გამოყოფილი 5 მილიონიანი სესხით ბაკურიანის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურის განახლება იგეგმება. აქ საუბარია ბანკის გავრცელებულ ინფორმაციას დავაყრდნობი, რომ ბაკურიანის განახლების პროექტი რამდენიმე კომპონენტისგან შედგება და მათ შორის დაგეგმილია ახალი საქალაქო ტრანსპორტის შეძენა და ასევე მრავალფუნქციური მძიმე ტექნიკის, მათ შორის თოვლისაწმენდების შეძენას და სწორედ აი აღნიშნული თანხით მოხდება ქუჩების საწმენდი მძიმე ტექნიკის შეძენა, ასევე ახალი ნაგამზიდების და 10 თანამედროვე ავტობუსის შეძენა. ახალი ავტობუსები ზამთრის კურორტს მაცხოვრებლებს და მოსახლეობას იმედია უფრო კომფორტული გადაადგილების შესაძლებლობას მისცემს და ამასთან ტექნიკის განახლებით შემცირდება მუნიციპალური ტრანსპორტის მიერ გამოყოფილი ემისიის მოცულობაც. აი ეს რამ არის EBRD-ის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ბაკურიანის განვითარების პროექტის შესახებ სამხრეთ კავკასიაში. EBRD-ის რეგიონალური დირექტორი კატარინა ბერლინ-ჰანსენი ამბობს, რომ მუნიციპალური ტრანსპორტის და სხვა სერვისების განვითარება ქვეყნის რეგიონალური განვითარების მიზნების მიღწევისთვის მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება და ასევე კატარინა ამატებს, რომ საქალაქო ტრანსპორტის განვითარების პროექტში EBRD ყოველთვის გენდერულ ბალანსის ხელშეწყობაზე გააკეთებს აქცენტირებას. ალალი იყოს ჯერს ისხი და მე შედიგიო ესე ამბობენ ხოლმე გიოკახეთი და ამ სიტყვაზე ზოგადად ხშირად იყენებენ EBRD-ჩიც უთქვამს ბოლო პროექტთან დაკავშირებით განსაკუთრებით თან ჩვენთან კახეთში შომის დაფასების განსაკუთრებული მიდგომა აქვს და სოფლის მეურნეობაში დასაქმებულებს კიდე გარჯა არც ერთ ეტაპზე აკლიათ ეხა კახეთისკენ უნდა გადავინაცვლოთ მოსავლის ძროული და სწორადაბინავება ყოველთვის პრობლემა იყო ხოლმე წლების განმავლობაში და იყო ეს ალბათ ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც თელავში ხილის გადამამუშავებელი საწარმო აშენდა და 2015 წელს დაიწყო შესაბამისად კომპანია აჩინებულის ისტორიაც, რომელიც ალალის წვენებს თავაზობს მომხმარებელს უკვე რამდენიმე წელია და ამ ბრენდის სახელით ბაზარზე 2019 წლიდან ყარად ზრდის თავის მომხმარებელთა რაოდენობას. ალალის წვენები 100%-ით ნატურალურია. 100%-ით ნიშნავს, რომ არ არის წყალი და არ არის შაქარი ამ წვენებში შერეული. სხვათაშორის ალალის წვენი მარტო კახეთს კი არა, მთელ საქართველოსთან გაზიარებული და გაგანია პანდემიისას ისიც კი მოახერხეს, რომ ნიუ-იორკის, ნიუ-ჯერსისა და კალიფორნიის ბაზრებზეც გავიდნენ. მოკლედ, სალმე ჭიპაშვილის მოზოდებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ ალალზე და აჩინებულზე. ორიათას 15 წელს გაგვიჩნდა ასეთი იდეა, რომ საქართველოს და კერძოდ კახეთში ყოველთვის იყო ხილის დაბინავების პრობლემა. და ყოველთვის ფერმერს კლიას მოყავდა და ეს უკვე პრობლემას. გადავწვით, რომ გავკეთებინა ხილის გადასამუშავებელი ქარხანა, მთლიანობაში დავიწყეთ 2.700.000. დღეს უკვე ეს ინვესტიცია ასულია 4.5 მილიონ ნახევარზე. ქარხანა აშენებულია სრულ ევროპული სტანდარტებით. 2019 წლის ბოლოდან გამოვთით საქართველოს ბაზარს. პირველად დავიწყეთ, ახლა გვახსოვს 15 ივლისს, მივიღეთ ატამი. უკვე ატამს მოყვა ყურძენი და შემოდგომაზე ვაშლი. ამ სამი სახეობით დავიწყეთ ოპერირება ბაზარზე. ქონდა სამი დაფასოების პროდუქცია 250 გრამიან დაფასოებაში, შუშის 20 ლიტრიანი და 3 ლიტრიანი დაგვამატა ნაყვალი და დაგვამატა ქართული ციტრუსი, მანდარინი და პორტოხალი ჩვენი. დღესდღეობით უკვე სტაბილურად ჩვენ გადავამუშავებთ 400-500 ტონა ხილს. ჩვენი პროდუქცია გათვლილია საშუალო სეგმენტზე. დაახლოებით ქსელურ მაღაზიებში არის 4.5-დან 6.5.
ჩვენ ამ პროდუქციას რო ქონედით თავიდანვე გვინდოდა რომ ჩვენი განსაკუთრებული ნიშა დაგვეჭირა ბაზარს. ეს არის ქართული ხილისგან დამზადებული და ის გემოები რაც ჩვენ ქართულ ხილსა ერთ-ერთია გადასული ჩვენ წვენში. ჩვენ წვენში წყალიც არ ურევია. ეს არის აბსოლუტურად 100% გამოწვეული, ცივად გამოწვეული წვენი გახეხილი და შემდეგ პასტერიზაციით ჩამოსხმული. ჩათვალეთ რომ 1 ლიტრა ვაშლი წვენს რომ მიირთვეთ 2 კილო ვაშლს მიირთვეთ. უშუალოდ ქარხანაში დასაქმებულია 25 ადამიანი. ახლა მომავალში ვაპირებთ ალუბლის წვენის გამოშვებას, პროცეულის და პომიდორის, ტომატის წვენის ჩაშვებას. სავარაუდოდ ეს ამ გვინდა რომ გაუშვათ წლის ბოლომდე. ექსპორტზე პირველად გავიდა მარტში ამერიკაში, ეს გავიდა ნიუ-იორკში და ნიუ-ჯერსიში, ახლა მეორე ეტაპზე წავიდა კალიფორნიაში და ამჟამად მოლაპარაკებ მის ლიტვასთან, ბელორუსიასთან, ჩეხეთთან, საბერძნეთთან და ისრაელთან. ასევე რუსეთთან.